20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, როგორ შეხვდა მმართველი პარტია GFK-ის მიერ ჩატარებულ რეიტინგს, რეიტინგის შედეგს, რატომ არ ნდობა შედეგს პოლიტიკური სპექტრის უმრავლესობა 20-30-ის შეკითხვებს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ბესელია უპასუხებს. ქალბატონო ეკა, მოგესალმებით. ქალბატონო ეკა, დღეს გამოქვეყნდა რუსთავი ორის დაკვეთით ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის შედეგები, რომლის მიხედვითაც შეკითხვაზე, რომელ პარტიას მისცემდით ხმას, გამოკითხულთა 22.4%-მა უპასუხა ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კი დაასახელა 21.7%-მა. მიახლოებული თუ არა რეალობასთან ეს შედეგები? მოგესალმებით, მაგრამ მიესალმებით თქვენს მაყურებელს და მინდა გითხრათ, როგორ შევხვდით ამ კვლევას? შევხვდით ღიმილით, იმიტომ რომ გაგვახსენდა 2012 წელი, როდესაც ზუსტად ამ ორგანიზაციამ, რომელიც დღეს მოგვევლინა ისევ წინა საარჩევნო ეტაპზე სააკაშვილის ოცნებების გამხმოვანებლად, ზუსტად ესევე ჩაატარა ეს ფალსიფიცირებული კვლევა. ზუსტად ასევე 30% მაშინ ქართულ ოცნებას პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, მოპარა, დაემალა ეს 30%. დადო ის შედეგები, დაიწერა ეს ციფრები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის, ესე ვთქვათ, სურვილებსა და ზრახვებში იყო გაცოცხლებული და ზუსტად ასევე იქცეოდნენ მაშინ. აი ეხლაც თუ გავიხსენებთ, 26 ივნისს იყო, თუ არ ვცდები, როდესაც სააკაშვილმა თავის გვერდზე დაწერა ეს ციფრები და შემდეგ იქ ჩასულ აქტებს გამოატანა საქართველოში ბატონ გვარამიასთან, რომ შემდეგ მას გაეხმოვანებინა. ეს არის ის ორგანიზაცია, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ბატონ ჭანტურიას და ბატონ თარხნიშვილს. და ეს არის სწორედ იმ ორგანიზაციების, ესე ვთქვათ, შვილობილი, დობილი ორგანიზაციები, თუ ძმობილი ორგანიზაციები, როგორც გინდათ ისე დავარქვათ, რომლებიც აცხობენ ხოლმე ასეთ ტიპის ციფრებს. ეს იწერება სააკაშვილის ოთახში, შემდეგ ამას ახმოვანებს ნაციონალური მოძრაობა და ეხლა ვის აინტერესებს ეს? არავის. ამიტომ ამ შესავალს იმიტომ ვაკეთებ, რომ იმ აყურებლისთვის, რომელსაც კითხვა უჩნდება, საიდან მოხდა ეს კვლევები და რა არის ეს, აი მათთვის მინდა ეს თქვა, რომ არ ღირს საერთოდ ამაზე, მე ვფიქრობ, შინაარსობრივი მსჯელობა. ქალბატონო ეკა, რუსთავი ორის დაკვეთით ჩატარებულ სოციოლოგიურ კვლევასთან დაკავშირებით განსხვავებული შეფასებები არა საპარლამენტო ოპოზიციაშიც, იგივე მაგალითად პოლიტიკური რეიტინგების შეფასებისას პატა ბურჭულაძის პარტიაში აცხადებენ, რომ ახლად შექმნილი პარტიისთვის მესამე ადგილი არის მხოლოდ სტარტი. მაგალითად იგივე ნინო ბურჯანაძე ფიქრობს, რომ ამ ტიპის კვლევების დადება ქვეყნის დესტაბილიზაციის რეჟიმში გადაყვანის მცდელობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მიზანი შეიძლება ჰქონდეს კვლევებს, ამ ტიპის კვლევებს? მიზანი არის ერთი რამ, რომ საზოგადოებაში გარკვეულ ნაწილში, რა თქმა უნდა, ვისაც შეიძლება ამ ტიპის კვლევებით თავბრუდა ახვიო, თუმცა მე ძალიან ცოტა მეგულება ასეთი ადამიანი, ვისაც რუსთავიორის დაკვეთით ჩატარებული კვლევებისადმი ნდობა გააჩნია, და ამ ნაწილს რომ აფიქრებინო, აი ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის ესეთი ახლოა კვლევის და ნდობის განწყობა. ეს არის ახლობთ ის სცენარი, რაზეც სააკაშვილი დიდი ხანია ოდესიდან ოცნებობს და ამ სცენარის, ესე ვთქვათ, გარკვეულ ეპიზოდებს აგზავნის ხოლმე შემდეგ შესასრულებად საქართველოში. მას, რა თქმა უნდა, ეოცნებება, რომ რევოლუციურად განვითარდეს მოვლენები, იცის რა, რომ არჩევნებით მას არასოდეს ქართველი ხალხი არ დააბრუნებს ხელისუფლებაში. ამიტომ ერთადერთი გზა, რითიც მას წარმოუდგენია, რომ დაიბრუნოს ძველი ძალაუფლება, ეს არის მისთვის რევოლუციური სცენარი, რასაც ის ახმოვანებდა და ახმოვანებენ მისი პოლიტიკური და სულიერი მეგობრები შიგადაშიგ, მაგრამ ბუნებრივი ამისი არც რესურსი, არც წინაპირობა და არც საზოგადოების განწყობა ამაში მათ ხელს არ უწყობთ, მაგრამ რაღაცა უნდა ეცადონ. რაც შეეხება ბურჭულაძის ვინმე სხვა პირის კომენტარებს, მე არც მათ ურჩევდი, რომ ასეთი სიჩქარე და აცეტება გამოიჩინონ და ამ ტიპის, ესე ვთქვათ, ხელი დაწერილ ციფრებზე აკეთონ მერე სერიოზული კომენტარები. ეს ძალიან არასერიოზული იქნებოდა, თუ უნდა ეხა ვინმეს რომ დაიჯეროს იქ რა წერია, ეს მისი არჩევანია, რამდენად ასეთი ტიპის იაფასიან შედეგებზე ააწყობს თავის პოლიტიკურ მომავალს, მაგრამ ჩვენ ამბლოდ ჩორს ვართ, რომ ასეთ ბოდვაზე და ხაც რაღაც სააკაშვილის სიზმრებზე შემდეგ პოლიტიკურად გადავეწყოთ. უბრალოდ გვინდა ავხსნათ საზოგადოებისთვის, როცა ჩდება ესეთი ტიპის
დაწერილი სააკაშვილის და გვარამიას ესე ვთქვათ სცენარი. აუხსნათ რატო ხდება ეს და საიდან მოდის ეს ყველაფერი და როგორც გითხარით ეს კომპანია დაგისახელეთ, რომელიც ასოცირებულია პირდაპირ ჭანტურიასთან, თარხნიშვილთან და 2012 წლის ესე ვთქვათ ციფრების გაგრძელება. ასე რომ განწყობა საზოგადოების როგორი შეიძლება იყოს, ჩვენ არა ვართ შორს ამ განწყობებისგან, ვერ გზნობდეთ რას ფიქრობს მოსახლეობა. სულ რამდენიმე თვეში არჩევნები იქნება და მე ჯერა ჩვენი ამომრჩევლის გონიერების და მათი პოლიტიკური სიბრძნის და წინდახედულების, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან ბევრი წუხილი, ძალიან ბევრი კითხვა, ძალიან ბევრი, ვთქვათ, რაღაცა გულისკივილი იყოს და იმედგაცრუება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ თემაზე ველაპარაკოთ ჩვენს ამომრჩევლს და ძალიან გულწრფელად დაუხსნათ ისიც, რაც გაკეთდა, ისიც, რაც კეთდება, ისიც, რაც უნდა გაკეთდეს, ისიც, რაც ვერ გაკეთდა და რატო ვერ გაკეთდა. ამიტომ ძალიან იოლია, მე ვფიქრობ, ადამიანის ცოცხა გულწრფელად ესაუბრები, ყველაფერი ეს აუხსნა და მეორე მხარეს დავინახოთ ალტერნატივა რა არის, რომ ვის მისცემს ჩვენი ამომრჩეველი ხმას ნაციონალურ მოძრაობას, რა თქმა უნდა ეს არასდროს არ მოხდება, იმიტომ რომ მოძალადებს ნებაყოფლობით არავინ არ აბრუნებს ხელისუფლებაში. თქვენ ახსენეთ რევოლუციური სცენარი. როგორც თქვენ აცხადებთ, იგივე ვთქვათ, ციფრების როგორც თქვენ ამბობთ, მანიპულირების შედეგად რამდენად არის შესაძლებელი ვითარების რევოლუციური სცენარით განვითარებას? სააკაშვილმა ეს ერთხელ სცადა 2003 წელს, როდესაც გამოიყენა საკონსტიტუციო სასამართლო და ადებინა ის შედეგი, რაც უნდა და შემდეგ მოაწყო ვარდების რევოლუცია და მას გონია, რომ საქართველო გაჩერდა 2003 წელს და 2004 წლის პოლიტიკური კალენდარი, მე მგონი, დარჩა მისი გონების, ასე ვთქვათ, ოცნებებსა და სურვილებში. ამიტომ მას გონია, რომ ისევ ისე შეიძლება განმეორდეს ყველაფერი, როგორც ეს იყო იმ პერიოდში. სხვა მოცემულობაა დღეს, სხვა რეალობაა, სხვა საქართველოა, სხვა პოლიტიკური კულტურა ქვეყანას, სხვაგვარად გაიზარდა ჩვენი ამომრჩეველი. მან უკვე იცის, რას ნიშნავს არჩევნების თავისუფლება, იმიტომ რომ ჩვენ დაუბრუნეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი რამ დაუბრუნეთ ჩვენ ხალხს. ეს არის არჩევანის თავისუფლება, რაც არ გქონდა ჩვენ და სპეცრაზმებითა და სისხლის გუბეებში ჩატარებული არჩევნები არ იყო არჩევნები. ეხლა რომ ტარდება თავისუფალი არჩევნები, ამის შედეგია, რომ შეიძლება ბევრი უცნაური, ესე ვთქვათ, ნელი სურათით დავინახოთ, მაგრამ როდესაც მოსახლეობამ იგემა რა არის თავისუფლების ფასი, რა არის არჩევანის თავისუფლება, რა არის სიტყვის თავისუფლება, ამ ყველაფერზე უარს არ იტყვის ჩვენი მოსახლეობა. მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ იმ წარსულში დაბრუნება, რაც გავიარეთ, ეს იყო შემზარავი, ტირანული, რაღაცა სადისტური პერიოდი, ამ აქ დაბრუნება არავის არ უნდა, თავადაც არ უნდა თვითონ იმ ადამიანებს, ვინც თანამონაწილე იყო იმ სისტემის. და დღეს ისეთი გაოცებული სახით კითხულობენ ხოლმე, რომ რატომ არ დასაჯეთ ისინი, თვითონ მათთან ეხებოდეთ ეს ყველაფერი. ასე რომ წინ მიდის ქვეყანა, ვითარდება, ახალი გამოწვევებია, ევროპულ სივრცეში ინტეგრაციის პროცესია, სულ სხვა მოთხოვნებია და სხვა სტანდარტია. თუ მაშინ მახსოვს, თქვენც გახსოვთ, დიდი გამოცდილება გაქვთ მედიაში და გახსოვთ, მაშინ ვერ ვითვლიდით იმდენი უბედურება ხდებოდა ხელისუფლების მხრიდან საკუთარი მოქალაქეების მიმართ დღეში. და ეხლა შეგვიძლია აი თითო ფაქტებზე ძალიან ესეთი მძიმე რეაქციები და რეაგირებები ქონდეს, იმიტომ რომ ერთეული შემთხვევები, როდესაც ხდება ამაზე რეაგირება უფრო ჩანს, იმიტომ რომ მაშინ საერთოდ არაფერზე რეაგირება არ ხდებოდა, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო, ხო, ხელისუფლება იყო თავად მოძალადე. ამიტომ სხვა სისტემა არის და ადამიანის უფლებებზე თუ საუბრობთ, მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური უფლებები დავაბრუნეთ ქვეყანაში, თავისუფლება დავაბრუნეთ და ადამიანი თავისუფლად საუბრობენ, გვაკრიტიკებენ, ბრაზობენ, გამოხატავენ, მაგრამ არ ეშინიათ. ასე რომ არჩევნებსაც თავისუფალ გარემოში ჩავატარებთ. ჯერა რომ გასაგებია კვლევის შედეგებს პრემიერ მინისტრის გამოეხმაურა ის საკუთარი გუნდის გამარჯვებაში არის დარწმუნებული და პარლამენტში ას ადგილს ვარაუდობს. სულ ცოტა ხნის წინ ასევე დავით ბაქრაძემ უპასუხა და განაცხადა, რომ როგორც 100 ქარხანა აშენეს, ისე მიიღებენ 100 ადგილს. საინტერესო თქვენი პოზიცია, თქვენი პასუხი როგორია?
ასი ქარხანა აშენებულია და უფრო მეტია უკვე. გადავცდით უკვე ას დიდი ხანია, ასე რომ ბატონ ბაქრაძეს მოუწევს გადახედოს მის მიერ გაკეთებულ კომენტარს და შეიძლება მანდატების დასახელებულ რაოდენობასაც. მე მჯერა, რომ ჩვენი ამომრჩეველი ძალიან სამართლიანად და გონივრულად მოიქცევა, პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება არის საფუძვლიანი და მას აქვს ეს შინაგანი განცდა, სიმყარე, იმედი და მომავლის რწმენა და ჩვენს გვაქვს ეს განცდა. ასე რომ ჩვენ ამომრჩეველს შევხვდებით. ძალიან ღია სივრცეში, როდესაც ვისაუბრებთ ყველაფერზე და ვემზადებით იმისთვის, რომ მომავალი პარლამენტი ბევრად უფრო უკეთესი იყოს, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხები სწრაფად მოგვარდეს, არ ირბინოს პარლამენტმა ერთი ქალაქიდან მეორე პარლამენტში, მეორე ქალაქში, საპარლამენტო ცხოვრება იყოს უფრო მოწესრიგებული, რომ არ იყოს პარლამენტი, სადაც ნაციონალური მოძრაობა იქნება მუდმივად, ესე ვთქვათ, შანტაჟის, ხელისშეშლის და საბოტაჟის პირობებში და რომ პარლამენტი გავდეს პარლამენტს. და ეს იყო ურთულესი პერიოდი, როდესაც ჩვენ ორ ქალაქში ყოველ მეორე კვირა გადავაადგილდებოდით იქედან აქეთ. პარლამენტი იყო მოძრავი რაღაცა, ესე ვთქვათ, ავტომობილივით და იყო ძალიან ძიმე ვითარება ამ მხრივ და ამ დროს ადამიანები, რომლებიც პირდაპირ საბოტაჟის რეჟიმში მუშაობდნენ. ეს არ იყო მარტივი, მაგრამ თუ ყველაფერს ერთად გავაანალიზებთ, დავინახავთ, რომ წინ უკეთესი, ბევრად უკეთესი პერსპექტივა ელოდება ქვეყანას. ბევრად ხელშესახები იქნება შედეგები იმ ყველაფრისაც საძირკვლად დაედო ამ რეფორმებს და ჩვენ არ ვიქცევით ისე, როგორც ააკაშვილი იქცეოდა, ხო, ხატავდა ბანერებზე აშენებულ ქარხნებს და ქალაქებს და შემდეგ ქარს მიქონდა ეს ბანერები. ჩვენ საძირკვლიდან დავიწყეთ ყველაფრის შენება და ამას, რა თქმა უნდა, მეტი დრო დაჭირდა. ქალბატონო, ეკა ძალიან ცოტა დრო რჩება და კიდევ ერთი საკითხი მინდა მოვასწრო და მივიღო თქვენგან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მივიღებ ამ მომწურავ ინფორმაციას. კობა კობალაძე იმყოფებოდა რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან სტუდიაში სტუმრა და მასაც ვკითხე, ეს არის გია კრიალაშვილთან დაკავშირებით, მაინტერესებს. რამდენიდაც ჩვენთვის გახდა ცნობილი, უბრალოდ გავრცელდა ინფორმაცია, რომ გია კრიალაშვილის საქმე ძიება არის გადამწყვეტ ფაზაში და ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ გია კრიალაშვილის საქმესთან დაკავშირებით შესაძლოა ვანო მერაბიშვილს დაუმძიმდეს ბრალი. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ? ეს არის ერთ-ერთი უსაშენლესი დანაშაული, როდესაც მართლაც ჩაცხრილეს ეს ადამიანი, უდანაშაულო ადამიანი ჩაცხრილეს ამ მოგონილი, ესე ვთქვათ, ამბოხების ლეგენდით და მე ვიცი, რომ გამოძიება მიმდინარეობდა და არ გაჩერებულა მთელი ამ დროის განმავლობაში, არ ვიცი ნამდვილად ბოლო, ესე ვთქვათ, ამ ეტაპის სიახლეები და არ ვიცი ვის დაუყენებენ ბრალს და ვის დაუმძიმებენ, მაგრამ გამოძიება რომ უნდა დასრულდეს და უცებად უნდა აგონ დამნაშავება პასუხი, ეს არის ცხადზე ცხადი, იმიტომ რომ ადამიანი მოკლეს პირდაპირ, საკონტროლო გასროლებიც კი განხორციელდება თუ არ ვცდები და იყო, აი, პირდაპირ ლიკვიდირებული იყო კრიალაშვილი და გახსოვთ ის ხე, ჩვენ მაშინ ოპოზიციაში ვიყავით, როდესაც ეს ლეგენდა შეიქმნა მაშინ ამბოხების, ჩვენ ის გადარჩენილი ბიჭები მაშინ გავათავისუფლეთ ამნისტიის აქტით, როგორც პოლიტიკური ნიში დაპატიმრებულები და მაშინვე დავარქვით სახელი, რომ ეს იყო პოლიტიკური დავალება, როდესაც დააპატიმრეს და გაასამართლეს უსამართლოდ. მე მოხარული ვიქნები თუ ამ საქმეს პროკურატურა ასევე დაასრულებს და კიდევ ერთხელ დავინახავთ სისტემური დანაშაული, რომელზედაც პარლამენტმა უკვე იმჟელა და მიიღო გადაწყვეტილება, რაც ქვეყანაში ხდებოდა პირველი პირების დავალებით და უშუალო მონაწილეობით, ამ საქმეზე დადგება სიცხადე, ისე როგორც ბევრ სხვა საქმეზე კიდევ, იმიტომ რომ ასეულობით განცხადება და საჩივრები არის წარმოებაში მიღებული, გამოძიება დაწყებული, სასამართლო პროცესები მიდის, ესე რომ ეს დიდი პროცესია და იმედი მაქვს, რომ ეს მეც დასრულდება ისე, რომ დამნაშავეები პასუხს აგებენ ადამიანის სიცოცხლის ასე უმოწყალოდ ხელყოფისთვის. ძალიან დიდი მადლობა. 2030 შეკითხვებს ეკა ბესელია პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ კი ზვიად ხელიძის საავტორო რეპორტაჟი.